ამ ქათმის სალათას ვჭამ და უკვე 12 კილო დავიკელი. ყველაზე ჯანსაღი და ცილებით მდიდარი ქათმის სალათაა, რაც კი აქამდე გამიკეთებია. ვისაც ჩემსავით მოგვბეძდათ სწორი კვების დროს მშრალი ქათმის ფელის ჭამა, ამ სალათს შემოგთავაზებთ, რომელსაც 100 გრამზე მხოლოდ 85 კალორია აქვს. თანაც უმარტივესად მზადდება, მოვხარშე ნახევარი კილო ქათმის ფილე და შემდეგ მიქსერით ავწეწე. დავამატე 100 გრამი სიმინდი, ერთი ცალი ბულგარული და ორი ცალი კიტრი. რაც შეეხება სოუსს, მაიონეზის ნაცვლად მე გავუკეთე ულაქტოზო ბერძნული იოგურტი. ასევე შეგიძლიათ დაამატოთ ცოტა დიჟონის მდოგვიც. მარილი, პილპილი და სუნელები დაამატეთ თქვენი გემოვნებით, რომელიც გიყვართ. კარგად აურიეთ ერთმანეთში და გამოვა უგემრიელესი და უდაბალკალორიულესი ქათმის სალათი, რომელიც მდიდარი იქნება ცილებით. გამიზიარეთ აბა თქვენ კიდევ რას აკეთებთ ხოლმე სწორი კვების დროს, რა რითი შეიძლება რომ ჩავანაცვლოთ. დავეხმაროთ ერთმანეთს. მადლობას გიხდით რომ მიყურეთ.